Шертебули штатების წარმომადგენელთა პალატა ახალ კანონ პროექტზე მუშაობს, რომლის თანახმადაც პუერტო-რიკოსთან შეერთებული შტატების 112-წლიანი ურთიერთობა შესაძლოა რადიკალურად შეიცვალოს. Кунцули ан дамоукидеблба шейнар чунепс ан шеертебули штатебис ertherti штатис цодеба миениჭება. Წარმომადგენელთა палатис канон проекти кунцулис 4 миллиониан мосахлеобас сакутари ქვეყნის მომავლის გადასაწყვეტად ორ ეტაპიან გზას თავაზობს. Канон проектис თანახმად თავდაპირველად ხმას ის მოქალაქეები მისცემენ, რომლებიც პუერტო-რიკოში დაიბადნენ, მაგრამ შეერთებულ შტატებში ცხოვრობენ. Თუ მოქალაქეთა უმრავლესობა ქვეყნის პოლიტიკური სტატუსის ცვლილებას მხარს დაუჭერს, მაშინ პუერტო-რიკოს მთავრობა ხმის მიცემის მეორე ეტაპს გამართავს. Шеертебули штатеби штати дамоукидебели სახელმწიფო ამჟამინდელი რესპუბლიკის სტატუსი ან სუვერენიტეტის შეერთებული შტატების კონტროლქვეშ. პუერტო-რიკოს მოსახლეობა ამ 4 ფორმიდან ერთ-ერთს აირჩევს. პუერტო-რიკო კარიბის ზღვის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარეობს, ქვეყანა შეერთებული შტატების მმართველობის ქვეშ იმყოფება. Ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია მოქმედებს, ცენტრალური ხელისუფლების ორგანოდ კი შეერთებული შტატების კონგრესი ითვლება. Гахтеба ту ара кунцули Пуэрто-Рико შეერთებული შტატების 51 штати амис შესახებ საბოლოო გადაწყვეტილებას უკვე სენატი მიიღებს.